gitsin tuğa vermelisin. İda inan izlenince avga, doğan yakan, doğanamayısın. Tavşın gereksin sen mağduret. Tırman işi bakmasın, tırman koyuşsun. Avgacı vermeyin ya adam olsun. ეს გოგონა იხვეწება თავის მშობლებს, რომ მეტი შვილი აღარ გააჩინონ, რომ მეტი აღარ შეუძლია, რომ დაიღალა და რომ ელემენტარული უნდა, რომ საკუთარ ბებიასთან და ბაბუასთან წავიდეს და ოჯახი არ უშვებს იმის გამო, რომ რა ეშველება შენ დაძმას და ვინ მიხედავსო? ვინ მიხედავს და ადამიანებო, ბავშვს როცა აჩენ, პატარა ბავშვის იმედად უნდა იყო, მერე რა რომ უფროსი შვილია, უფროსი შვილი არ არის თქვენი მონა და ძიძა. აი ამ ბავშვის ვიდეოს რომ უყურე, უბრალოდ გული და სული ჩამეწვა, რასაც ქვია, ელემენტარული ბავშვს უნდა რომ წავიდეს ცოტახანი გაეცალოს ამ სიტუაციას, ამ ჯოჯოხეთს და დაისვენოს 1-2 დღე. ეს ქალი ეუბნება მერე დედამისი, შენ უფრო ბედნიერი იქნები, ამიტომ უფრო გაგიხარდებაო, რომ მოგემატებიან დედმამიშვილებიო და ეს ბავშვებს არ ვიქნები ბედნიერიო, არ ვიქნებიო. მე როცა გავთხოვდები, მე ყოლება მარტო ერთი შვილიო, წარმოგიდგენიათ ხალხო, ბავშვს უკვე იმდენად აქვს ბავშვები მობეზრებული, რომ ერთი შვილის მეტი არ მეყოლებაო და ისიც არ გამიკვირდება, რომ საერთოდ არ გათხოვდეს და საერთოდ არ იყოლიოს შვილები. მე თავადაც ვარ უფროსი შვილი. ძალიან კარგად ვიცი უფროს შვილს რამხელა პასუხისმგებლობა აკისრია თავის პატარა თუნდაც ერთ დაზე ან ძმაზე, იმიტომ რომ როცა რამე ოჯახში მოხდებოდა, როცა ჩემი და რაიმე სიტყვენ და რამე ის გატეხდა, რაიმე ისე არ წავიდოდა როგორც საჭიროა, ხვდებოდა მე, ხალხო, მე. იმიტომ რომ შენი და პატარაა, შენი და ასეთია, შენი და ისეთია, შენი და სუსტია, შენ დიდი ხარ, შენ უკვე გაზრდილი ხარ. ხალხო, უფროსი შვილებიც ბავშვები არიან, ნუ გავიწყდებათ, ძალიან გთხოვთ. მე ვიცი ძალიან ბევრი ოჯახი საქართველოშიც, სადაც იგივე სიტუაცია ხდება. გააჩენენ 5, 6, 7 შვილს და უფროსი ბავშვი არის მათი ძიძა. რა უბედურება ეს ყველაფერი ვერ გავიგე. რას ფიქრობთ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი. მე უბრალოდ ისე ვარ გაცეცხლებული, ახლა შეიძლება 1 საათი კიდე აქ ვილანცხო და არ ვიცი, სიტყვები ვეღარ გავაკონტროლო მართლა.